დაიწყო. სადა რო ვაჭარს ხვდები ჩესტრის 2000 დღამაში ვინ უყარს ალადინს? ჰა, სადა ჯასმინ. სწორედ რა გვარია ჩელენჯერის ჰოლდენი? ყოფილ. სწორედ რა ფსევდონიმით ვიცნობთ ალექსანდრე ჩოპიკაშვილს? ჰა, და სადა შარვაკ. ყაზბეგი სადა რო მწერალია გაბრიელ გარსია მარკესი? ყოფილ. სწორედ რომელ საუკუნეში გამოიცა თაგვებსა და ადამიანებზე? მეოც. სწორედ სადა რო მითოლოგიაში ხვდებით ოდინს? სკანერო. სწორედ ვის ლექსია გოგჩა? და ალექსანდრე ჯოს. სწორედ რომელ მეფეს ხვდებით სოფოკლეს პიესის სათაურში? სწორედ კომიქსებში რა არის ქორისთვალას მთავარი იარაღი? ესა, შოშილესა. სწორედ იუმასა რომელ კარდინალს ემსახურება მილედი? სწორედ რა გვარია ბალზაკის პერსონაჟი რაფაელი? ვალენტინ. სწორედ ვის სიგნია გოლემი? შანაკ. მაირინკის რა ქვია გამსახურდი ეს პერსონაჟი ემხარს? თარაში. სწორედ რომ მომწერალთან ხვდებით ლაპუტას? ესა შვეთი. სწორედ ვისი პერსონაჟია ტარზანი? ბერაუს. სწორედ რომ მომწერლის პერსონაჟია ტრის პრაიორი? შანაკ. როთის დასულეთ სწავლის ძირი მწარე არის განსაკუთრებით ქატვილებს. სწორედ ისი ძახილია ლავკრაფტის მოთხრობის ავტორი. სწორედ სადა რომ მწერალია ეს ნოტებაომი? ნორგი. ჰოლანდიელი ვისი მოთხრობაა ფუნთუშა? გიდამოს. სწორედ ოთარ ჭელძის მარტის? მამალი. სწორედ ის მახვილია საპკოვსკის წიგნის სათაურში? გერალდის. ბედის წერის რა ქვია დონ კიხოტის საყვარელ ქალს? დურსენი. სწორია, დრო ამოიწურა. შენიერი ბლიცით იწყებს სეზონს ლუკა და ეს არის 19-2 პასუხი. აპლოდისმენტები 19-2 პასუხი.